დათო, გისმის ჩემი ხმა? ღვთისნიერმა ბიჭმა შემთხვევით დაინახა, რომ მეტრო ვარკეთილის მიმდებარედ ხელჩართული ჩხუბი იყო. დავითის კეთილმა გულმა გასაჭირში არ მიატოვა მისთვის სრულიად უცხო ადამიანი, რომელსაც უმოწყალოდ სცემდნენ. გაშველება გადაწყვიტა და სწორედ ამ დროს ლაჩარ მარაკაცებმა გატეხილი ბოთლის მინით მიზანმიმართულად საძილე არტერია დაუზიანეს. ეს არ აკმარეს და თავში იქამდე ურტყეს, სანამ დიდი რაოდენობით სისხლი არ ჩაექცა. ღმერთო, სად იზრდებოდნენ? ნუ თუ დედის რძის ნაცვლად გველის რძეს სვამდნენ. 1 მაისს დავითს 25 წელი შეუსრულდა. საბრალო დედამ უკანასკნელი ძალები მოიკრიბა და მომაკვდავ შვილს ტორტი გამოუცხო. ნუ თუ ეს ჩემი შვილის უკანასკნელი დაბადების დღეა. ნუ თუ მომდევნო დაბადების დღეს მის საფლავზე შევხვდები. სწორედ ამ ფიქრებში იყო საბრალო ქალი, მაგრამ ცდილობდა ცრემლები ღიმილით გადაეფარა, რადგან როდესაც დავითი დედას თვალცრემლიანს ხედავს, შეტევა ეწყება. всё, всё, всё. დავითი რომ ზოგიერთი ადამიანივით უგულო ყოფილიყო, გვერდს აუვლიდა უცხო ადამიანის სცემას. და რა პასუხს გავცემთ დავითის შვილებს, როცა გაიზრდებიან? შენი მამიკო იმიტომ აღარ არის ცოცხალი, რომ კეთილი და ვაჟკაცური საქმის გაკეთებას შეეწირა. ნუ თუ ამას ვეტყვით ბავშვებს და მერე რა იქნება? ბავშვები ხომ იფიქრებენ, რომ სიკეთე და ვაჟკაცობა დამღუპელია. ხო და არა, ეს სიმართლე არ არის. ამიტომ მთელი საქართველო უნდა გავერთიანდეთ ჩვენი ვაჟკაცი ბიჭის გადასარჩენად. თურქეთში რეაბილიტაციის გარეშე მისმა კეთილმა გულმა შესაძლოა სამუდამოდ შეწყვიტოს ფეთქვა. დავითის სიცოცხლე დღეს 50,000 დოლარი ღირს. ძალიან ძალიან გთხოვ, დაგიხმარეთ ჩემ ბიჭს..